რუსეთში 10 მილიონიანი ინვესტიცია შემოდის ირანელ ინვესტორთა ჯგუფი ქალაქში მეორადი პოლიეთილენის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობას იწყებს. უკვე შერჩეულია რამდენიმე ტერიტორია, სადაც ინვესტიცია განხორციელდება. ამ დროისთვის კონსულტაციები მიმდინარეობს ეკონომიკის სამინისტროსთან და კონკრეტული დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. უცხოელმა ინვესტორებმა პროექტის შესახებ ისაუბრეს დღეს ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში. დანარჩენს უკვე ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Golizi Samretsolo Holding Shishemavali Compania, Blexi Polymers, Rustavshi, 10 milioni amerikuli dollaris motsulobis investitsias ganakhortselebs. Savaraudod mshvidobis kuchis mimdebare territoriaze iranuli kompania meoradi mokhmarebis polietilenisgan polieteris sintezuri bochkos tsarmoebas gegmos. Proektis detalebi investorebma dges adgilobrivi khelisuflebis tsarmomadgelebs gaatsnes. Pirvel etapze investorebi produktsis adgilobriv da evrokavshiris bazarze kartulis sertifikatit realizebas გეგმავენ. საქართველოში რამდენიმე წელია საერთაშორისო ვაჭრობით ვართ დაკავებული. ახლა კი გადავწყვიტეთ სამეწარმეო საქმიანობა წამოგვესწრო. ფიქრობ, რომ ქვეყანაში ეკონომიკური გარემო ხელსაყრელია ბიზნესის წამოსაცყებად. ჩვენი მიზანია მეორადი პოლიეთილენის ბოთლი გადავაქციოთ ეკონომიკური სარგებლის მომტან პოლიეთერის სინთეზურ ბოჭკოთ. უკვე ცნობილია, რომ 10 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის ინვესტიციის განხორციელების შემდეგ პირველ ეტაპზე საწარმოში 150 ადგილობრივი დასაქმდება. მომავალში კომპანია ადგილზე კიდევ რამდენიმე მცირე საწარმოს ექსპლუატაციაში ჩაშვებას გეგმავს, რაც შესაბამისად დასაქმებულთა რაოდენობას გაზრდის. მხოლოდ იმ საწარმოში, რომლის აშენებასაც ირანელი ინვესტორები გეგმავენ, დასაქმდება დაახლოებით 150 ადამიანი. მაგრამ ეს არ არის საბოლოო ციფრი, ვინაიდან მას მოყვება თამდევი დარგების განვითარება და თუ წარმოებისათვის შეიქმნა ხელსაყრელი პირობები, ისინი აპირებენ წარმოების გაფართოებას. ეს არის ირანული პროექტი, ირანელი ბიზნესმენების, რომლის ანალოგი მათ გააჩნიათ ირანში, თურქეთში ესეთი ქარხნები. ეს არის პოლიეთილენის ბოთლები, გადაყრილი ბოთლები, აი ნაგავსაყრელიდან არის ძირითადად შემოსავალი, ექსპორტით უნდა იმპორტით უნდა შემოიტანონ კიდე ასევე უცხოეთი და დაახლოებით 24000 ტონა წლიური წარმადობა იქნება. ამ დროისთვის ეკონომიკის სამინისტროსთან მიწის ფართებთან დაკავშირებით კონსულტაციები მიმდინარეობს. მას შემდეგ, რაც კომპანია სასურველ მიწის ფართობს შეარჩევს, საწარმოს მშენებლობის ეტაპი დაიწყება.